Samo da çıxanda ki qavaqətə çəmi avto portreti çəmi sinasar asa çamovirgini çəmi davi çıxanda dilçə qalır oca davi çıxı xatva xoda asat როგორ დაჩესებული არ მქონდა ეს ტექნიკა მე თვითონ სავიო არ ხო და თვითონ რაც მომივიდა იმას ხატავდი პეიზაჟებს რაღაც ნატურმორტებს მე ომის ნერე მოხდა ისე რომ სოჩაში გადავადგინე ჩვენ ოჯახი წავედით იქ იქ ისე მოხდა რომ თავის არჩენი რომ მქონდა რაღაცა უნდა გამეკეთებინა და იქაც დაიწყე ხატვა ეს 20 წელი გავატარე მე აქ ჩამოვედი ერთი სამი წელი ნალობაში ვიყავი რაღაც აბაგებავი რაღაც ერთი წელია რაც დავისხე ისე მუშაობა ჩემ მაშინმა და მეუღლემ მოასწრეს იღეს პასპორტი და დადიო კავკაზეთში ხო და ჩემი ბიჭი სოხუმში იმყოფებოდა იქ ნახა რომ იქ თურმე სალონები არის მუშაობს რაღაცა და დავკავშირდა იქ ვინც არიან სალონში და სულელი გამოთქეს იმათმა რომ მიიღებდნენ აქედან ნამუშევრებს ხო და მეც გავამზადე და კარგად იმას ნუ მიიღეს მითუმეტეს დაკეთა იყო ერთი ქართული ტაძარი რანეგე უნდა განეკეთებინა თვითონ ახალზე იყო დამკეთი არის რა თქონდა ასეთი სურვილი ხო და ქართულ წიგნში გავაკეთე ერთი ტაძარი მე როდესაც გადამაქ ეს საგვარზე რა თქმა უნდა რუსეთ დაინტერესებთ უყურებენ ხედავდნენ მეკითხებიან და მე ვეუბნები ეს არის ჩემი ნამუშევრი მამაჩემი ნამუშევრი მე ხა რას ეხება აფხაზების ეს იქ ცოტა გართულებულად მაგრამ ну майнс ყველა ნორმალურად გადის გადამაქვს თურად გაგრაში სალონი არა მე თვითონ ვიდიოდი ну ეს სასტუმროზე ან კერძო სახლში ვისაც რესტორანი არის და თავაზობდი დაალოგიკდი დამქონდა საგარე მაგ და ვინ სოფუში ერთ სალონთან სად მდებარეობს ეს სალონი ეს მდებარეობს ხა ეს სადაც ძველი სასტუმრო აფხაზია რო იყო ის გვერდით არის აი ეს ვალ უნდა გავაკეთ. ეს ვალ უნდა გავაკეთ, იმიტომ რომ იქ აფხაზეთში რაღაცა მოითხოვეს ვალ უნდა და ამიტომ მას ვაკეთებ.